მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ესეთი პროგნოზები, ტაროს საჯარო გაშლები. დღეს კვირა დღეა. ვნახოთ აბა, როგორი დღე იქნება თქვენ ცხოვრებაში დღევანდელი დღე, კვირა დღე. აბა ვნახოთ. მოკლე პასუხი, ზოგადად, როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელ აი ამ კვირა დღეს, კვირის ბოლო დღეა. კვირა დღე. რაც გაქვთ ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს. ვნახოთ, როგორ განხორციელდება. ის შეხვედრა იქნება, თუ ქალაქ გარეთ გასეირნება, საუბარი, დაგეგმილი საუბარი პიროვნებასთან, თუ პიროვნებებთან, აი სიტუაციები. როგორ წარიმართება თქვენთან მიმართებაში. თქვენ ამ სიტუაციაში როგორ იგრძნობთ თავს. ვნახოთ აბა. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ლენორმანი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში, როგორი იქნება დღევანდელი დღე, კვირა დღე. წერილს ელოდებით ჩემო კარგო. აბა ვნახოთ, განვაგრძოთ აქვე, იმიტომ რომ ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ეს ითხოვს რაღაც განვრცობას. აი ნახეთ, სოციალური ქსელიდან თქვენ ელოდებით მესიჯს და ეს მესიჯი მოვა თქვენთვის. და ეს იქნება, სხვათაშორის, ძალიან გაგახარებთ ეს მესიჯი, ძალიან სასიხარულო იქნება თქვენთვის, რაღაც ახალი იქნება, რაღაც ახალს გაიგებთ, თითქოს ემოციებთან არის დაკავშირებული, გრძნობებთან. შეიძლება ეს იყოს წარმატება საქმიანობასთან დაკავშირებით, ან პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. დღევანდელი დღე, მოკლედ, აი მაგითი იქნება აღსანიშნავი, რომ თქვენ მიიღებთ სოციალურ ქსელში რაღაცა შეტყობინებას. შეიძლება SMS-იც მოგივიდეთ, შეიძლება ზარით დაგირეკონ და აი ესეთნაირად გაიგოთ რაღაცა კარგი ინფორმაცია. მოდით ვნახოთ აბა, თქვენი ადგილი აი ამ სიტუაციაში. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში, თქვენი როლი, თქვენი მნიშვნელობა ამ სიტუაციაში, ვნახოთ აბა. სიტუაციაში ემოციებთან არის დაკავშირებული. თქვენ ელოდებით აი ამ ზარს, ამ ინფორმაციას, ამ მესიჯს. როგორ ელოდებით, იცით? აი სულის ტკივილამდე ელოდებით. შეიძლება თქვენ ისიც მიგაჩნიათ, რომ აი ამ მესიჯზე არის აგებული თქვენი ბედი. რაღაც ესე მიგაჩნიათ. ამ მესიჯს შეუძლია თქვენი ცხოვრების შეცვლა. აი რაღაც ესე ფიქრობთ. და გარკვეულწილად შეუძლია კიდევაც. მაგრამ მინდა აქვე გაგაფრთხილოთ, რომ ფრთხილად იყავით. აი ეს თქვენი ცხოვრების შეცვლა ყოველთვის კარგად არ ხდება. კარგი მიმართულებით ყოველთვის არ ხდება ცხოვრების შეცვლა, ხო? ამიტომ აქ სიფრთხილია საჭირო. გიღირთ კი ის მესიჯი, ის ახალი რაღაცა, რასაც ელოდებით თქვენ ინფორმაციას. გიღირთ კი თქვენ, რას მოგიტანთ ეს? აი ამაზე დაფიქრდით. რას მოგიტანთ? როგორ გაგრძელდება ამის მერე თქვენი ცხოვრება? ძალიან კარგი იქნება, თუ ამაზე დაფიქრდებით და თუ მოახდენთ გადაფასებას, რაღაც რაღაცეებზე დაფიქრებას, რაღაც რაღაცეებს აი უნდა ძალიან ღრმად უნდა ჩაუკვირდეთ, რას მოგიტანთ აი ეს შეტყობინება. ესე იგი, თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ესე იგი, აი ესეთი გაფრთხილება ამოვიდა. მნიშვნელოვანი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ აბა,
აი ეს ამ ცვლილებებს როგორ შეხვდებით თქვენ? როგორ? კარგი იქნება თუ ცუდი იქნება? თქვენ ამას დაინახავთ წინასწარ, არ მინდა გავუსრო მოვლენებს და არ მინდა დაგაპროგრამოთ. თქვენ თვითონ შეხედავთ. უბრალოდ რაღაცა ახალი იწყება თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს ცვლილებები თქვენ. ისევ და ისევ გაფრთხილება. ეხლა თქვენ არ შეგეშინდეთ. არ შეგეშინდეთ და არ დაფიქრდეთ, რომ ვინაიდან მე არ ვამბობ ესე აშკარა და პირდაპირ არ გეუბნებით ინფორმაციას, რომ არიფიქროთ, რომ აქ რაღაცა საშინელებას ვხედავ და რაღაცა. აქ მე ვხედავ ურთიერთობას და ეს ინფორმაცია არის დაკავშირებული ორ ადამიანთან. ეს ხართ თქვენ და ის. ემოციებთან არის დაკავშირებული ინფორმაცია და დღევანდელი მესიჯი თუ რასაც ელოდებით, აი სწორედ აი ამ მესიჯის შემდეგ ხდება ეს გაგრძელება. გაგრძელება ხდება აი ამ ურთიერთობის. არც კი ვიცი გავაგრძელო თუ არა. მოდით აი ამ ეტაპზე გავჩერდები, იმიტომ რომ ეს ეხება პირად საკითხებს. და თან ამავე დროს საჯარო გაშლა. და რა საჭიროა, რომ ესე დავკონკრეტდე, ხო? რამდენადაც ეს ყველას მიმართ არ რეზონირდება მაინც, ვინაიდან საჯაროა. შემდეგ ნახოთ, შემდეგ თქვენს კარიერულ წარმატებას როგორ ხედავს ტარო? აი ამ კვირა დღეს, ამ კვირა დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს კარიერულ საქმიანობას, ფინანსებს, კარიერას? როგორ ხედავს? ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. ფინანსებშიც ცოტა გამოცოცხლება საჭირო, მეტი აქტივობა საჭირო და ყველაფერი კარგად იქნება. ცოტა რაღაც გამბედაობა გაკლიათ კარიერასთან მიმართებაში, ბიზნესთან მიმართებაში. გამბედაობა. თქვენ თითქმის მიღწეული გაქვთ რაღაცა გარკვეული წარმატებისთვის და მეტიც კიდევ რაღაცა მეტი გაქვთ გაკეთებული და რისი გეშინიათ? გადადგით თამამად ნაბიჯები, გადადგით. აბა ვნახოთ, როგორ შედეგს მიიღებთ აქედან. შვენიერი, შვენიერ შედეგს მიიღებთ, ჩემო კარგო. პენტაკლის მეფე ამოვიდა. შვენიერი შედეგი. თამამად გადადგით ნაბიჯები. თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით ვამბობ ამას. შემდეგ ჯანმრთელობა. ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი, საკუთარი ჯანმრთელობის საკითხი, ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს ჯანმრთელობას ეხლა. ნახოთ. ვენი ჯანმრთელობა. თქვენს ჯანმრთელობაზე ფინანსები არ დაინანოთ. თუ არის საჭირო, რომ მიხედოთ საკუთარ ჯანმრთელობაზე, ეს თქვენ უკვე იცით, რომ მისახედი გაქვთ, დროულად მიხედეთ. დროულად მიხედეთ, იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაცა ფინანსებზე მომჭირნეობა, რომ ამბობთ, რომ ვაი მე რა ძვირია, აი მე ეს ანალიზი რა ძალიან ძვირია, როგორ გადავიხადო ამდენი. დროულად მიხედეთ, რაც არის გასაკეთებელი, არ გადაზდოთ სხვა დროისთვის. რაც არის გასაკეთებელი დღეს, უნდა გააკეთოთ დღეს. იმიტომ რომ ამათყოფობა ისეთი რაღაცა, თუ ქრონიკულში გადავიდა, მერე უკვე ძნელია მისი განკურნება. ამიტომ დროულად მიხედეთ. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა არის ყველაზე ძვირფასი. და უნდა გაურთხილდეთ. შემდეგი საკითხი. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო რაიდერი. როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს? ხო, აი ზოგადად.
აი სოციუმში თქვენი ურთიერთობა ის მიყვარს ხოლმე კიდევ ეს შეკითხვა საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და პირიქით ადამიანების ურთიერთობა თქვენთან თუნდაც ოჯახის წევრები მათი დამოკიდებულება თქვენს მიმართ თქვენი დამოკიდებულება მათ მიმართ ზოგადად აი ადამიანებთან თქვენი დამოკიდებულება როგორ ხედავს ტარო რაიდერი ნახოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან გადასარევად ადამიანები თქვენით კმაყოფილები არიან მე არ ვიცი თქვენ რას აკეთებთ ამის ანაც რას საქმიანობთ ხოლმე თქვენის საქმიანობით თქვენით კმაყოფილები არიან მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს რომ თქვენ ძალიან ბევრ დიდ ენერგიას ხარჯავთ იმაზე მეც რაც უნდა გაიღოთ გესმით აი ამ თქვენ საქმიანობაში თუ რაც არის ადამიანებთან ურთიერთობაში თქვენ იხარჯებით ძალიან დიდ ენერგიას გაიღებთ გესმით დისტანცია დაიჭირეთ, არ გინდათ ასე. გაუფრთხილდით საკუთარ ენერგიას. ეს არის ჩვენი მამოძრავებელი ენერგია. თქვენ თუ იმაზე მეც გაიღებთ ენერგიას, ვიდრე თქვენ ღებულობთ კოსმოსიდან, მაშინ თქვენ მიიღებთ ფრუსტრაციას, გამოფიტვას. ეს ლოგიკურია. ამიტომ გაუფრთხილდით ყველა თქვენს ენერგიებს. სამაგეროთ ადამიანები არიან კმაყოფილები თქვენი ენერგიით, რასაც გაიღებთ. ამიტომ არ გინდათ ყოველას კონდეს თავის ენერგია, ყოლა მიხედოს თავის ენერგიას. და საქმე რაშია, იცით, თქვენ რომ აი ამ ენერგიას გაიღებთ, ხო, ეს თქვენ გიხარიათ. კი, გასაგებია. სიამოვნებას განიჭებთ ეს, რომ სხვას ახარებთ, სხვას პატივს სცემთ, მაგრამ საკუთარ ჯანმრთელობაზე იფიქრებთ პირველ რიგში, იმიტომ რომ ენერგიის ნაკლებობა იწვევს იმუნიტეტის დაკლებას, იმუნიტეტის დავარდნას და შედეგად რაც ხდება იმუნიტეტის დაცემით თქვენს კარგად იცით. მე უკვე ყველანაირ დაავადებას ეძლევა საშუალება რომ უფრო ადვილად შემოაღწიოს, როცა იმუნიტეტია დაბალი. ამიტომ გაუფრთხილდით ენერგიებს. და მოდით კიდევ ერთხელ ზოგადად. აი რასაც აპირებთ დღევანდელ დღეს. ჩანაფიქრები თქვენი როგორ ხედავს ტარო რაიდერი აი ამ ჩანაფიქრებთან მიმართებაში როგორ ხედავთ და ნახოთ როგორ ხედავთ ტარო რაიდერი ამ ჩანაფიქრებთან მიმართებაში ამ ჩანაფიქრებთან მიმართებაში აქაც ძალიან ემოციური ადამიანი ხართ და აი მთელი ენერგიით, მთელ ენერგიებს დებთ ყველაფერში და ამ სიტუაციისთვისაც დღეს რასაც თქვენ ელოდებით, ხო? აი რაც გაქვთ დაგეგმილი, ხო? აი ეხლავე, აი მთელი ენერგიით, მთელი შემართებით უკვე ემზადებით, ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად ემზადებით აი ამ სიტუაციისთვის. შეიძლება ამხანაგების მოწვევას აპირებთ სახლში, ან აი მოკლედ რაღაცა დაგეგმილი გაქვთ და დღევანდელი დღისთვის თქვენ ემზადებით აი მთელი ენერგიებით. და უკვე ხედავთ კიდევაც იმ მიზანს მიზნებს და აი გეგმას როგორც განხორციელდება ეს ყველაფერი რაღაც ვიზუალიზაციით რაღაც უკვე ხედავთ ამ ყველაფერს როგორც იქნება და ეს უკვე წინასწარ გახარებთ და ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია თქვენს ემოციებთან ამაღლებულ ემოციებთან და არ არის გამორიცხული რომ თქვენ შეხვედრა გქონდეთ დღეს რაღაც პიროვნებასთან რომელიც გიმზადებთ რაღაც სასურველ საჩუქარი იქნება თუ აი თვითონ ეს შეხვედრა თქვენთვის უკვე იქნება რაღაც საჩუქარი ეს შეხვედრა მასთან და აი ამის მერე უკვე ხო აი როგორ განვითარდება ურთიერთობა აი აქ უკვე იყავით ძალიან წინდახედულად ძალიან აი როიტყვიან აი ძალიან ფრთხილად იყავით ხო რომ შემდეგ გული არ გეტკინოთ რაღაცა შეცდომა არ დაუშვათ ფრთხილად იყავით აი ესეთი იყო კვირის პროგნოზი თქვენთვის მოგაწოდეთ ლენორმანისგან აი ესეთი ნახეთ აი ესეთი სიხარული გელით თქვენ დღევანდელ დღეს რაღაც აი მის შეხვედრიდან თუ მესიჯიდან თუ აი იმ ინფორმაციიდან
ესეთი სიხარული და ესეთი კმაყოფილება გელოდებათ თქვენ. ასე რომ შემოკარგებო, თქვენ მიღებული გაქვთ უკვე კვირის ინფორმაცია, კვირადღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და შეგახსენებთ აქვე ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. მომსახურება ფასიანია. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და მშვიდობიანი და ხალისიანი კვირადღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.